Бидина Иванишвилис мртвелобит шешпотебулия Европац. Партнёрбис гадарцмунебис мизнит сахелисуфлебо делегация Брюсселис шемдек шертебул штатэбши гамгзаврэба сапирэбс. Сагарео сакмета комитетзе гушин гакатэбули мцуаве ганцхадэбэбис сапасухот каха кучавас европарламентарэбтан ганмартэбэби дгэсац унда гаэкэтэбина. Тунца картун харэстан шехотрэбис шемдегац сакартвелоши мимдинарэ политикур процессэбс мкацрда критикул шепасэбас азлевен европэли депутатэби. Деталэбит Брюсселидан Формула Ньюсис корреспонденти Тамар Нуцубидзе гвэртвэба. Тамар гушин кучава амбобдаром коллегэбисвис объектур информация унда миэцодэбина, рас гулисмобс исам объектур информацияши. Каха кучава сул цотахнистин гакэтэбули ганцхадэбидан чвен принципши шевитквэт ром картули оцнэбис тавари гзамнили да тховна европэли парламентарэбиствис арис ис ром мат мэти акценти гакэтон оккупациязе да русетидан момдинарэ саптхэзе. Каха кучава амбобс ром эс саптхэ реалурия да истулис ром еврокавшири схвадасхва структурэби мэт хурадгэба сорэт ам сакитхэбс унда утмобнэн. Ра чэхэба объектури информациис мицодэбас каха кучава Агнишнаром, Европарламентарэбис хвэла шекитхвазе оцнэбас аукс. Конкретули фактэби да видео масала. Тумца Формула Ньюсма даусва мас шекитхва акац Брюсселши чамовида ту ара каха кучава раме видео масали да ман араэрдгвари пасухи гакца ам шекитхвазе, холо араобъектури информациис магалитат ман даасахэла пропорциули системис чагдэба да ман тавад тква, ром картулма оцнэбам чаагдом холод тарихи. Ис разец мем икнеба саубари официалдат цармоводген ყველა пирамазе фактებს икнеба эс видео фактები ту икнеба эс конкретული гарацყოტილებები фактები ხართ ამ შეხვედრებზე წარმოდგენი თუ ეს მომავლისთვის გახდა რა თქმა უნდა ერთი არის რომ მიაწოდო ინფორმაცია ისაუბრო თქვა მომავალზე და გეგმებზე მეორე არის ოდესაც ნამდვილად დამახინჯებული ინფორმაცია აქვთ ის რომ არ ჩაუგდია 14 ნოემბრის არჩევნებში თუ პროპორციული სისტემის შემოღება ეს არის ტყუილი ყველამ ვიცით დღეს კონსტიტუციაში ქართული ოცნების მიერ მიღებული იქნა და წერია რომ 2024-ში ჩვენ გადავდივართ პროპორციულზე ერთადერთი რაც ჩავაგდეთ ეს იყო თარიღი რომ 2020-ში გადმოსულიყო Парламентарები კი თავიანთ პოზიციას არ იცვლიან, ოკუპაციასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა, ევროპარლამენტის პოზიცია არის ერთიანი და ყველა ევროკავშირში მხარს უჭერს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას, ხოლო რაც შეეხება შიდა სიტუაციას და პოლიტიკურ თემებს, აქ ევროპარლამენტარები ორი დღეა უკვე ღიად საუბრობენ იმაზე, რომ პრობლემები არის საკმაოდ ბევრი და ამ პრობლემებზე ისინი თვალის დახუჭვას სულაც არაპირებენ. Роდესაც გამოკითხვებს ვეცნობით, აშკარა რომ საქართველოს მოსახლეობის აზრი არის პროევროპული, მაგრამ როდესაც ხალხს ეკითხებიან, როგორ აფასებენ ისინი დემოკრატიის დონეს საქართველოში, მათ აქვთ განცდა, რომ დემოკრატია უკანიხებს. Ეს ძალიან შემაშფოთებელი სიგნალია. Ასევე შემაშფოთებელია, როდესაც არ შესრულდა დაპირება საარჩევნო სისტემის ცვლილებასთან დაკავშირებით. დემოკრატიის ნიშანი არ არის, როდესაც მართველი გუნდი ცდილობს ოპოზიცია დაადანაშაულოს ხალხის ქუჩაში გამოყვანაში. Ვიცი რომ ჩემი კოლეგა ანდრიუს კუბილიუსი შეხვდა მართველ გუნდსაც და ოპოზიციასაც და Мартвели гундис лидери Иванишвили дапирда мас ром шедеги икнебода, тумца эс шедеги акамде ар арис. Шехведра ки декемберши шедга. Საქართველოში არჩევნები ახლოვდება და არჩევნების წინ ყოველთვის იყო სლოგანი, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არჩევნები მოდის. ეს სიმართლეა, რადგან არჩევნები ყოველთვის მნიშვნელოვანია, რადგან მათ შეიძლება მოიტანონ ცვლილება და შედეგები. პირადად მე მომხრე ვარ პროპორციული საარჩევნო სისტემის, რადგან ის პარლამენტში საუკეთესოდ გამოხატავს ხალხის სურვილს. ასეთ შემთხვევაში ყოველთვის კარგია სხვა ქვეყნების მაგალითების გაცნობა. ესტონეთის გამოცდილებიდან გამომდინარე შემიძლია თქვა, რომ პროპორციულმა საარჩევნო სისტემამ ჩვენთან კარგად იმუშავა. Საკმაოდ იმედგაცრუებულები ვართ, რომ საარჩევნო სისტემის რეფორმირების დაპირება არ შესრულდა. ჩემი შეფასებით ეს იყო ბიძინა ივანიშვილის მხრიდან პოლიტიკური სვლა მოახლოებული არჩევნების შედეგების პრევენციისთვის. ჩვენ კვლავაც მხარს დაუჭერთ საქართველოს ევროპულ პერსპექტივას იმის მიუხედავად, თუ ვინაა მთავრობაში. ევროპისკენ სტრაფაზე ფართო კონსენსუსი არსებობს, მაგრამ პოლიტიკური გადაწყვეტილებები უნდა იყოს სანდო. Ньюсისთვის კი დღეს ასევე გახდა ცნობილი, რომ თებერვლის ბოლოს ან სავარაუდოდ მარტის დასაწყისში ვიზიტი ჩამოვა ახალი მომხსენებელი საქართველოზე სვენ მიქსერი, რომელიც ამზადებს ანგარიშს ჩვენ ქვეყანაზე, მას თბილისში ექნება შეხვედრები ყველასთან და უკვე ადგილზე შეაგროვებს იმ ინფორმაციას, რომელიც შემდეგ ანგარიშში მოხდება.